ძალიან მაგარია. ისეთი სათამაშოები ამოდის გოლიათ პირამიდაში, რომ ყველა გაგიჟდებით. ახლა გავხსნათ და გავიგოთ რა დევს შიგნით. ვაიმე! ვაიმე! შიმპანზინი ბანანინი! შიმპანზინი ბანანინი ამომივიდა. კომენტარებში დაწერეთ, ვის გიყვარდათ შიმპანზინი ბანანინი. მე ეს ტრენდი ძალიან მომწონდა. ძალიან საყვარელია. როგორც მიხვდით, გოლიათ პირამიდაში ამოდის ხელოვნური ინტელექტის მიერ შექმნილი გმირები. ახლა გავხსნათ ყველა და ვნახოთ, როგორი პერსონაჟები ამოგვივა, რომელი პერსონაჟები ამოგვივა. კაპუჩინო ბალერინა. თუნგ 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 საჰურ. კაპუჩინო ასასინო. ამის სახელი არ ვიცი, მაგრამ ჩვენ თვითონ მოუფიქროთ. ბაყაყინო ბორბალინო. იდეალური სახელია, ქართული სახელი. ტრალალერო ტრალალა. ძალიან მაგარია. ასევე გვაქვს კაქტუსინო ბეგემოტინო, კაქტუსინო სპილინო, ჩემი საყვარელი ლირირი ლარილა და საბოლოო გლობუსინო ძროხინო. კომენტარებში დაწერეთ, რომელი სახელები იყო სწორი და რომელი არა. ამას დამატებული ესენი არის კონციალები და შეგიძლიათ ჩამოკიდეთ თქვენს ჩანთაზე, საფულეზე ან ნებისმიერ რამეზე, რაც მოგეწონებათ.